მეგობრებო, მოგეხსენებათ, მე-20 საუკუნის 80-იან წლებში ძალიან პოპულარული იყო ცეკვა სახელწოდებით ბრეიკდანსი. ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ საქართველოში ჯერ კიდევ არსებობს ბრეიკდანსის ფედერაცია და იმის გასარკვევად თუ რა უჭირს, რა ულხინს, რითი სუნთქავს ქართული ბრეიკდანსი. აქ მოვიწვიეთ საქართველოს ბრეიკდანსის ფედერაციის პრეზიდენტი ნიკა ბარტყულაშვილი. ნიკა, რამდენი წლის ახარ თუ ბრეიკდანსის ფედერაციის პრეზიდენტებს ამ კითხვას არ ეკითხებიან? არ ეკითხებიან საერთოდ, მაგრამ გეტყვი რომ 20 წლის ვარ. 20 წლის ხარ და უკვე პრეზიდენტი ხარ? რამდენი წელი არა პრეზიდენტი ხარ? 2 წელი არა პრეზიდენტი ვარ. 18 წლის უკვე ტახტზე ახვედი. აუცილებლად. კარგი, ბრეიკდანსი ეს ძალიან პოპულარული როცა იყო საქართველოში ეს ცეკვა, მაშინ შენ ძალიან პატარა იქნებოდი ალბათ, ხო? ალბათ. არც გახსოვს? არა, არ მახსოვს. და აი ბრეიკდანსი შეიძლება ითქვას, რომ ისე დამეთანხმები ალბათ, რომ ისე ორგანულად შეერწყა ქართულ ყოფიერებას, რომ მე მიყვირს აქამდე როგორ ვძლებდით ბრეიკდანსის. არა, ძნელი წარმოსადგენია. არ თვლი რომ რაღაცაი ძალიან ქართული მოვლენაა ეს ბრეიკდანსი? კი, კი, აუცილებლად, აუცილებლად და იმიტომ უცებად აითვისა ქართულმა მაყურებელმა და ხალხმა, უცებად აითვისა ეს ცეკვა. რაღაცა ამ ცეკვებში ქართული ელემენტები არის ხოლმე? რაღაცა ძალიან ხშირად. მაგალითად არის მუხლებზე მუხლებით ტრიალი ქართულ ცეკვების უშვილების შემდეგ, აქ ბრეიკდანსიც არის ეს ელემენტი. რაღაც ესეთი ცეკვა რო დაიდგას, რაღაც რობოტები, რაღაც ტეხილი მოძრაობებია, ხო, ბრეიკდანსში რაღაც? ხო. ესეთი ჩემი წარმოდგენა. რაღაც ეგეთი ცეკვა რო დაიდგას, ორი რობოტი რო ჩხუბობს რა ერთმანეთში, რაღაც იშიშვლებენ რკინის არმატურებს და ამ დროს შემოვა ქალი რობოტი და ფოლგის ქაღალს ჩააგდებს შუაში, რომ გააშველოს ესენი. არ რაღაც ქართული ელემენტები არ იქნება ამიტომ? კი, აუცილებლად იქნება, მაგრამ ცოტა ჩემთვის ამ ეტაპზე ძნელი წარმოსადგენია ეს. ქართულ ბრეიკდანსში უფრო მეტი პერსპექტივაა თუ ქართულ რუმბაში? ნამდვილად ვერ გეპასუხებს მაგაში. და შენ რა თქმა უნდა იწოდე რომ ალბათ ქართულ ბრეიკდანს. ხო, მაგრამ მე ასე ფიქრობ, რომ ეს იგი ჩემ ბრეიკდანს უკეთებ პოპულარიზაციას და სტარტ. არა, ამაში ცუდი არაფერი არა. როგორ ფიქრობ, გახდება კიდე პოპულარული? ხო, თავისთავად ვიტყვი რომ ბრეიკდანსში მეტი. ისეთი პოპულარული გახდება, როგორ ფიქრობ, როგორც ადრე იყო? აუცილებლად. აი, ადრე იყო ეს იყო. კონკრეტულ რიცხვს ვერ გეტყვი რომ მე რიცხვში და რომელ წელს, მაგრამ გახდება აუცილებლად რა. აი, კარაკი რო ორი მანეთი ღირს და მაშინ იყო პოპულარული ბრეიკდანსი ჩვენთან, არა? ხო, თითქმის. ეს ფედერაციის პრეზიდენტი, ანუ თუ ფედერაცია, ესე იგი რაღაც შეჯიბრებები დადება ბრეიკდანსში? კი, აუცილებლად. რაღაც მსოფლიო ჩემპიონატი შეიძლება ჩატარდეს? კი, აუცილებლად. გარდება, მაგრამ საქართველოსი არა ჯერ. საქართველოს ჩემპიონატი საქართველოსი არ ტარდება. და აი, გაქვთ კონტაქტი, ან ურთიერთობა დაუშვათ ეს სომეხ და აზერბაიჯანელ? პირველ რიგში სასომხეთთან, აზერბაიჯანთან და არაბ ბრეიკდანსერებთან გაქვთ ურთიერთობა? აუცილებლად. კარგად ცეკვავე? კი, კი, აუცილებლად. კარგი, მე აგრეთვე მინდა რომ გთხოვო, რომ რაღაცა ილეთი, ერთი ილეთი ვიცი, აი მაგალითად ესეთი, აი უყურე. ეჩუთი დავაკვირდები კიდე. აი, ეს ბრეიკის ილეთია თუ მომატყუეს და სხვა რაღაცა მაქვს. აი, უყურე, სახე რა მაგარია? წინ უნდა უყურო და მე უცებ ოპა. ნუ, მაგდონენდე უცბად არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ ბრეიკდანსი ილეთია რა. ეგ მევასება და აი ესა კიდე, აი. ეს ბრეიკის ილეთია. რამე ილეთ შეიძლება მასწავლო ბრეიკდანსიდან? კი, როგორ არა? შეიძლება რაღაც ესეთი მოძრაობა გააკეთო, ანუ ტალღას, ტალღა ქვია მოძრაობას, ამ უნდა გადაატარო თითებში ისე რომ ხო რაღაც გამოდის, მე მგონი, აბა ერთიც. ო, აი ზუსტად. აი ესეთი მოსავლები რომ ყავდეს, ეს ადვილად რო ითვისებდნენ ბრეიკდანს? კარგი, მაშინ ცხოვრო, იქნება უფრო ბევრი მოძრაობა, იმიტომ რომ აი სადმე რო მოხვდე ქორწილში. ხო. ქორწილში აუცილებელი. ხო მინდა რომ რაღაცა ცეკვით თავი მოვიწონო და შეგიძლია რომ დაუშვათ მასწავლო სხვა ბევრი მოძრაობა ბრეიკდანს? ხო, შესაძლებელია, ოღონდ მაშინ მეგობრებს დაუძახებ და. კი ბატონო. მეგობრებთან ერთად? კი ბატონო. აქ არიან შენი მეგობრები? კი, კი.
Batonebo da Batonebo, Breakdance Federacija da CL Group.